გამოიცანი საქართველოს ქალაქი. დაიწყე, ქრისტი. აღმოსავლეთში ვარ? არა, მე დასავლეთში ვარ. კი. ჩემ ქალაქს რაიმე განსაკუთრებული კერძი აქვს? ქრისტი, საქართველოში ყველა ქალაქს აქვს განსაკუთრებული კერძი, მე ესე ვფიქრობ. კი. და ჩემს ქალაქში გემრიელად ამზადებენ? არ ვარ ნამყოფი, მაგრამ ალბათ ამზადებენ გემრიელად. ალბათ, რას ქვია, კი თუ არა? არ ვიცი, ამზადებენ, ჰა, კი თუ არა? კი, ამზადებენ. ოკეი. ჩემთან გემრიელად ამზადებენ? ძალიან. ძალიან? ძალიან. ჩემი ქალაქი ზღვისპირა ქალაქია? არა. ჩემი ქალაქი ზღვისპირა ქალაქია? დიახ, შენი ქალაქი ზღვისპირა ქალაქია. ჩემი ქალაქი ხო. იმერეთშია? არა. ჩემ ქალაქში ბევრი უცხოელი ჩამოდის? კი. საქართველოში ყველგან ბევრი უცხოელი ჩამოდის, ქრისტი. გააჩნია შენ ბევრს რას ეძახი. ჩემი ქალაქი სამეგრელოშია? კი. ჩემს ქალაქს პორტი აქვს? რა აქვს? პორტი. აქვს. ჩემს ქალაქში ნამყოფი ვარ? გიცხოვრია კიდევაც. სენაკი ვარ? არა. სენაკი ვარ? სენაკი ვარ. ეგ რა გათქმევინა ქრისტი, სამეგრელოში ერთ ქალაქში მაქვს მარტო ნაცხოვრები და სენაკია ისე. მე რა მე საერთოდ კი სენაკში ვცხოვრობდი 2008 მე წლის ომამდე. მე ბათუმს ვფიქრობდი. ბათუმი, აბა რა!.